საქართველოს საპატრიარქო კიდევ ერთხელ დიდ შეშფოთებას და გულისხმობს გამოთქვამს ცხინვალის რეგიონში შექმნილი მდგომარეობის გამო. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე მოუწოდებს საქართველოს ეკლესიის მრევლს გააძლიერონ ლოცვა მშვიდობისათვის, იკითხონ ფსალმუნი და პარაკლისები. ნათქვამია საქართველოს საპატრიარქოს 2008 წლის 8 აგვისტოს განცხადებაში. დღეს 9 აგვისტოს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილიამ მეორემ თბილისის რესპუბლიკურ საავადმყოფოში და ღუდუშაურის სახელობის კლინიკაში განთავსებული დაჭრილი მებრძოლები მოინახულა. ალოცა ისინი გაამხნევა და გადასცემა თანხა კბილეული და შვიდგზის ლოცვები. კონფლიქტის ზონაში იმყოფებია ნიქოზისა და ცხინვალის მიტროპოლიტი ისაია ჯანტურია და გორისა და სამთავისის მთავარეპისკოპოსი ანდრია ვაზავა, რომელიც მღვდელმსახურებთან ერთად სულიერ მზრუნველობას უწევენ ჯარისკაცებს და მოსახლეობას. ტარდება წირვალ ლოცვა და პარაკლისები. ჩვენი გადამღები ჯგუფი ჯერჯერობით ვერ შევიდა ზონაში. იმედი გვაქვს, ხვალისთვის შევძლებთ მოგაწოდოთ რეპორტაჟი ნიქოზსა და გორში არსებული სიტუაციის შესახებ. საქართველოს საპატრიარქოს განცხადება. საქართველოს ეკლესია გამოხატავს დიდ მწუხარებას ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობის გამო და თანაგრძნობას უცხადებს დაღუპულთა და დაჭრილთა ოჯახებს, როგორც ქართველებს, ისე ოსებს. ეს ჩვენი საერთო ტრაგედიაა, მაგრამ აუცილებელია ყველამ იცოდეს და განსაკუთრებით ცხინვალის რეგიონის მოსახლეობამ, ისევე როგორც აფხაზეთში მცხოვრებთაც, რომ მათ ქართველები არ ებრძვიან და მათი გაძევება არავის სურს. საქართველო თავისი საზღვრების მთლიანობას იცავს, ეს სურვილი სამართლიანია და ამას საერთაშორისო ნორმების ითვალისწინებს. ყველასათვის ცნობილია, რომ სამხრეთ ოსეთის ავტონომია საქართველოს ძალადობრივი გასაბჭოების შედეგია, რომელიც ჩვენ ისტორიულ ტერიტორიაზე მხოლოდ 80-90 წლის წინ შეიქმნა და იგი არ უნდა იქნას გამოყენებული სეპარატიზმის საფუძვლად. ამ მიწა წყალზე საუკუნეთა მანძილზე ქართველებთან ერთად ყოველთვის მშვიდობიანად ცხოვრობდნენ ოსებიც, ისევე როგორც აფხაზეთში აფხაზებიც. ჩვენ კვლავაც მოსუნენი ვართ მშვიდობიანი თანაცხოვრებისა, მაგრამ ქართველიერი ვერასოდე შეეგუება თავისი საზღვრების ხელყოფას. საქართველოს არასოდეს მიუტაცია სხვისი ტერიტორია, მაგრამ თავისას ბოლომდე დაიცავს. ასე რომ ეს არის ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლა და არაეთნო კონფლიქტი. თუმცა საქართველოს ეკლესია ყოველთვის იყო და არის პრობლემების სამართლიანი და მშვიდობიანი გზით გადაჭრის მომხრე. ხოლო მშვიდობა სამართლის გარეშე ვერ დამყარდება. ამიტომაც მიმართავთ რუსეთის ხელისუფლებას. შეწყვიტონ სრულიად გაუმართლებელი აგრესიული ქმედებები საქართველოს ტერიტორიაზე და თავისი მხარდაჭერით
ნუც აახალისებენ სეპარატისტულ ძალებს. ასევე მიმართავთ საქართველოს ხელისუფლებას და საერთაშორისო საზოგადოებას. გამოიყენონ ყველა შესაძლებლობა, რათა შეჩერდეს სისხლის ღვრა და პოლიტიკური და სხვა გზები გამოიძებნოს სამართლიანობის აღსადგენად. ეს არ არის მხოლოდ საქართველოსათვის და თუნდაც მხოლოდ კავკასიისათვის საჭირო ქმედება. აქ ევრაზიის შესაყართან მრავალი ქვეყნის ბედი წყდება. საქართველოს ისტორია განსაცდელების ისტორიაა. ჩვენ შევძლებთ გაუძლოთ შექმნილ პრობლემებსაც, მთავარია დროულად გადაიდგას სწორი ნაბიჯები, რათა სიტუაცია კიდე უფრო არ გართულდეს. ლოცვას დიდი ძალა აქვს. ყველას კიდევ ერთხელ მოგიწოდეთ, გააძლიეროთ ღვთისადმი ვედრები.